2, ეს 4 და ბარემ იმა რაღა დააშავა, ქონს იმასაც მოვაცლი. მე ვარ. ეს. ეს. აი ეს. აჰა, აი ეს. ეხლა ამას. ტაფას დავდებთ, ცეცხლი აბა რა მდგომარეობაშია ბატონო დავით, ერთი შევხედოთ. ეს ჩავახშო? აი ეგ. თან აჰა. ნუ ეს ცოტა ხანი უნდა, მაგრამ სანამ სულ ჩაიწובה დაბნელდება კიდევაც კარგად ბარაქიანად რა და არა უშავს. აჰა, მოგინათებთ აი. ცეცხლი გვაქვს. ასე რომ ამის თვალებში ნუ მანათებ რა, ასე რომ მაგისი არ გვიშინია. თან კიდე ერთხელ ვიტყვი რა, ძალიან მაგარია. დიდი ნისლი ჩამოწვა, რავი, ნისლი თუ ჩანს ბატონო ვანო. ჩანს ნისლია დღეში. რავი, აი ეგ რამხელა ნისლი. ნისლი ჩამოწვა და სასიამოვნოა. როგორია. და კიდე ერთ რამეს ვიტყვი, რომ თუ ესეთ სიტუაციაში ხარ ტყეში, ნისლი, ღამე, ცივ, ეხლა იქნება დაახლოებით ალბათ -1 რა. და ნელ-ნელა ღამდება და იმაშრება, რა ქვია, ყინვა და ნელა უფრო მოაქვს. ამიტომ შეშა სანამ დღეა მაშინ მოაგროვეთ ხოლმე რა, რომ მერე ღამე არ გაგიჩნდეთ საძებნი, საჩალიჩო და მით უმეტეს ესეთ ნისლში რა. 20 მეტრაში უკვე აღარაფერი აღარ ჩანს და ეს ნელა-ნელა იმაშრება რა. კაი, ეხლა ეს ჩაიწובה და გავაკეთოთ ნეკნები. ბატონო დავით, ისეთი ხურცი გაჭამო. დაგიჯდები რა. ბატონო დავით. ისმენ. მოკლედ მეგობრებო, აი ეს ქონი რაც მოვაცილე, ეს დაგჭირდებათ რა. აი ესეთი ძალიან სერიოზული რაღაცა გვაქვს. აქ შეგვიძლია ეს ხორცი აქ დავალაგოთ. ეს გადნება რა, ხო ქონია გაშიშხიდა. ნუ დაჭრით პატარა ნაჭრებად, იმიტომ რომ ნეკნს გვერდიდან რაც აქვს. აი ეს. ოჰო, აშიშხიდა. ოფ, აეწება? არა უშავს ბატონო დავით. ეს ეხლა რომ გადნება, გაუშვებს ქონს. აი ესე იგი. და აი სახე დამეწოჩ. აა გამოაქეთ, გამო. ზეცო ნახო უმდგები. მაგარი. უფ. დაიწე შენ.